გამარჯობათ, ამ ვიდეოთი მე თქვენ გაჩვენებთ, თუ როგორ უნდა შეუერთდეთ შეხვედრას ლინკის საშუალებით. ამისათვის პირველ რიგში ვაკოპირებთ იმ ლინკს, შეხვედრის ლინკს. შემდეგ შევდივართ ბრაუზერში, ვაპეისტებთ ჩვენს დაკოპირებულ ლინკს და გამოგვევა ასეთი ფანჯარა. აქ cancel-ს ვეუბნებით და შემდეგ ვეუბნებით, რომ გაგვიხსნას ბრაუზერში პირდაპირ. გაიხსნება ახლა და join now და მოვხვდებით შეხვედრაზე. სულ ეს იყო, გმადლობთ ყურადღებისთვის.